სამეფო კარზე, აი იკარი შესაძლებელი, რომ უფლებრივად ქალი გაუთანაბრდეს კაცს. ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს, თუნდა ხვადია. როდის ამბობენ აფორიზმებს და ვინ ამბობს ამ პოემაში აფორიზმებს? ჩვეულებრივ მოგახსენეთ მე ამის თაობაზე, ავთანდილის პირით ამოიტყვის ხოლმე შოთა თავის სათქმელს, მაგრამ არა მარტო ავთანდილის, სხვებიც ამბობენ. ზოგჯერ თვითონ კრებული ამბობს. მაგალითად ეს აფორიზმი ვაზირთან ათათბირევია. კონკრეტულად იქ მითითებული არ არის სოკრატე ამბობს ამას თუ რომელიმე, მაგრამ ვაზირები ეუბნებიან. რა შემთხვევაში ეუბნებიან გახსოვთ ალბათ? პირველი სცენაა ფაქტიურად ეს ვეფხისტყაოსნისა, როდესაც მამა როსტევანი მეფე თავის მხოლოდ შობილ ასულს გვირგვინს ადგამს თავზე. მე გარდავსულ ვარ, სიბერე მჭირს, ჭირთა უფრო ძნელია დღეს არა, ხვალე მოუკვდები, სოფელი ასრე მქნელია, ჩემი ძე დავსვათ ხელმწიფედ, ვისგან მზე საწუნელია. არ შეგაშფოთოთ და არ შეგაკრთოთ, ჩემი ძე დავსვათ ხელმწიფედ. იმ პერიოდის ქართულში ძე ასულზეც ითქმოდა. ძე ზოგადად შვილს აღნიშნავდა. ახლა უფრო დავიწროვდა და ძეს ვაჟიშვილზე ვამბობთ ხოლმე. ამიტომ ათქმევინებს როსტევან შოთა, ჩემი ძე დავსვათ ხელმწიფედ, ვისგან მზე საწუნელია. მისი ძე გახლავთ მხოლოდ შობილი ასული თინათინი. ვაზირნი ერთგვარად დიპლომატიური ტაქტის გამოჩენით შეეწინააღმდეგებიან რა თვალსაზრისით. განათინათინის გამეფებაზე შეეწინააღმდეგებიან. ნუ ამბობო, რომ ჩემი დრო გავიდა, მე გარდასულ ვარ, სიბერე მჭირჭირთა უფრო ძნელია. თქვენი ავით ათბირიცო, ვეზირები ეუბნებიან. სხვათა კეთილ თათბირზე უკეთესიო, მაგრამ რახან მათ იგრძნეს, რომ მეფეს ეს გადაწყვეტილი ჰქონდა, დათანხმდნენ. დათანხმდნენ. და ეუნებიან, თუცა ქალია ხელმწიფედ, მართ ღმრთისა დანაბადია, არ გათნევთ, იცის მეფობა, უთქვენოდ გვითქვამს კვლავდია და ამას მოაყოლებენ ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს, თუნდა ხვადია. ესე იგი ამას ეუნებიან ვეზირები. ერთგვარად გულს უკეთებენ, ამ გზაზე ახალისებენ როსტევანს, მაგრამ მინდა ერთ დეტალს დაუფიქრდეთ, იმიტომ რომ დეტალებისაგან იგება ხანდახან ძირითადი სათქმელი. თუცა ქალია ხელმწიფედ, მართ ღმრთისა დანაბადია. თუცა სიტყვის ხმარება იქ ნიშნავს, რომ მთლად თანაბარი ძალისა და შესაძლებლობებისად იმდროინდელ და არც მერმენ მერმინდელ საქართველოში, არც მანამდელ საქართველოში ქალისა და ვაჟის მონაცემები და შესაძლებლობანი ერთნაირად არ მიაჩნდათ. ახლა გარკვეულ პერიოდში, როდესაც შიშველ სოციოლოგიურ სქემებში უნდოდათ ამოხუთვა ვეფხისტყაოსნის ცინცხალი აზრისა, ვეფხისტყაოსნის ავტორს მიაწერეს, რა შეჭირდება მიწერა რამეს, ისედაც არის, რომ იტყვიან სიბრძნით გაპენტილი ნაწარმოები, მაგრამ მიაწერეს, რომ ის იყო პირველი ქალთა ემანსიპაციისათვის მებრძოლი პოეტი. იცით რა შეასახმე? ემანსიპაციისათვის საც არის, მაგრამ რუსველი და ვეფხისტყაოსანი მეტია, ვიდრე ცალკეული ამ ტიპის პრობლემები. ემანსიპაცია, ანუ სრული გათანაბრება ქალისა და ვაჟისა, როგორც ზოგჯერ იმ პერიოდში მიაჩნდათ ვულგარულ სოციოლოგიურ სქემებში ჩამჭედ ამ ცოცხალი ნაწარმოებისა,
არ არის მთლად სწორი და მართებული. შოთა ვეფხისტყაოსანი ანგარიშს უწევს რეალობას. ანგარიშს უწევს იმას, რომ ქალი და ქალისა და კაცის სრული გატანაბრება ყველა სფეროში და ყველა ფენაში არ შეიძლება მომხდარიყო და არც მოხდებოდა და არც უნდა მოხდეს, რაც მთავარია. იქ ლაპარაკია დაგვერდით. ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადია, ლომზია ლაპარაკი. ესე იგი გარკვეულ სოციალურ ფენაზე, უმაღლეს იერარქიაზე, სამეფო კარზე, აი იქ არის შესაძლებელი, რომ უფლებრივად ქალი გაუთანაბრდეს კაცს და არა საერთოდ, არა ჩვეულებრივ, არა ყოველ შემთხვევაში. ბუნებაში განწვალება ერთგვარი სქესთა, ბევრ სირთულესთან, ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული. ძველი ბიბლიიდან მოყოლებული პრობლემა არის, როგორ განიყო, როგორ შექმნა ღმერთმა ჯერ ხატადთვისად ადამი მამაკაცი. მაგრამ მასე მამაკაცის თქმა ცოტა გაჭირდება, იმიტომ რომ მამაკაცი უნდა თქვა მასში, როდესაც მას მეწყვილე დედაკაცის მოეძებნება. ჯერ პირველ ეტაპზე ადამი მარტო იყო. ამიტომ მის სქესზე ლაპარაკი ცოტა უხარხულია. აი როდესაც დიდმა დემიურგმა და დიდმა თავისი დროის ქირურგმაც, მოდი ასე ვთქვათ, უფალმა ადამს ნეკნი ამოარიდა და ამ ნეკნისგან შექმნა ევა, აი მაშინ მოხდა პირველი განწვალება ქალისა და კაცისა ფუნქციონალურადაც. მას შემდეგ, რაც უფალმა ცოდვილი შემცოდე ევა და ადამი ცდუნებული სატანისაგან, ანუ გველის სახე მიღებული სატანისაგან, ადა გამოაძევა ედემიდან, ანუ 6-დან გამოაძევა, მათ თავიანთი ფუნქციები დაუწესა. ადამს უნდა თავისი ოფლით მოეპოვებინა პური არსობისა, ხოლო ევას ტანჯვით უნდა ეშვა შთამომავლობა. ამ საუფლო გარიგებაში დროთა განმავლობაში სადღაც პროპორციები შეიძლება დარღვეულიყო. ისტორიულადაც თქვენთვისაც, ჩემთვისაც ცნობილია, რომ პერიოდები იყო, როდესაც წამყვანი როლი საზოგადოებრივ პირად ოჯახურ ურთიერთობაში კაცს კი არ ეკავა, არამედ ქალს. მატრიარქატის ეპოქა არსებობდა, სადაც ქალი იყო წამყვანი ფიგურა ამ სქესთა ურთიერთობაში. მერე ის შეცვალა პატრიარქატმა. პატრიარქატის ეპოქაში უკვე რასაკვირველია, წამყვანი ადგილი და როლი მამაკაცს უჭირავს. სხვა შემთხვევაშიც რამდენიმე ადგილს გაგახსენებთ. რა უარია მამაცსა, ომში განპირის მხმეჭელსა, შემდრკალსა, შეშინებულსა და სიკვდილისა მეჭველსა, კაცი ჯაბანი რითას ჯობს, დიაცსა ქსლისა მბეჭველსა. ჯობს ახალისა მოყვაჭა ყველსა მოსაყვაჭელსა. დააკვირდით, კაცი ჯაბანი რითას ჯობს, დიაცსა ქსლისა მბეჭველსა. განაიხლა თქვენს ვერ გრძნობთ, რომ აქ თანაბარი ვითარება არ არის, ადარებს უარყოფითი აზრით ადარებს გადედლებულ მამაკაც, შეშინებულ, შემტკალ შეშინებულს, ადარებს სწორედაც დედაკაც, ქსლისამ ბეჭველს. ეს რომ სრული თანა სწორობა მიაჩნდეს მართებულად, შოთა ამას ასე ვერ იტყოდა, არ იტყოდა. სხვა შემთხვევაშიაც, მიც დიაცსა, ერთ შემთხვევაში ამბობს, დაფარული საქმე არ უნდა გაეცხადოსო. ვისაც იგი ეტრფის, ვისაც იგი შეიყვარებს, იმისთვის საიდუმლო არ არსებობს. და ფატმანი გახსოვთ ამისთვის, როგორ დაისაჯა. ჭაშნაგირს გაუმხილა უღირს კაცს, რასაკვირველია, თავისი საიდუმლო. ჭაშნაგირმა, როგორც უღირსმა კაცმა, ბოროტად ისარგებლა ამით,
შანტაჟის მოწყობა დაუწყო. რამდენს ვიჩხუბებდი თო, იმდენს მემუქრებოდა რომ გაგამხელ, რაც გამიმხელე შენ. ესე საოცარია, მაინც ფატმანის ამ შემთხვევაში ზოგადად დედებზე და ქალებზე არ ვაფრთხილებ. ერთგვარი წინ დაუხედაობა, მართლაც საყვარელთან ქალი გახსნილი მიმდობი არის. ამას ყველაფერს უბნება ახალ საყვარელს, ავთანდილს და დარწმუნებული რასაკვირველია არის, რომ ავთანდილი ამ შემთხვევაში რასაკვირველია მას არ უნტყუნა ინტუიცია, არც არავისთან დააბეზღებდა და არც გამხელდა, მაგრამ ნიშანდობლივი რამ არის. ახლა ისევ ქალებს დაუტრიალდეთ, ისევ ვეფხისტყაოსნის ქალებზე ვისაუბროთ. ფატმანით არ უნდა დამეწყო ალბათ, ნესტანი სადაც არის, თინათინი სადაც არის, ასმათი სადაც არის, მაგრამ არა, ფატმანით დავიწყე. ფატმანი არის არაჩვეულებრივად ცოცხლად დახატული პირი ვეფხისტყაოსნის პერსონაჟთაგან. ცოდვილი ქალიც არის. არ არის ეს იდეალური თინათინის მსგავსი, ნესტანის მსგავსი პიროვნება, ასმათის მსგავსი პიროვნება, მაგრამ მათი მსგავსი, მათი ასლი რომ არ არის და თავისი პიროვნულობა აქვს, ეს თავის ეშხს მატებს ფატმანის სახეს. აკაგემ თავისი კვიმატიენით ასე დაახასიათა უცდომლად სხვათა შორის ფატმანი. ფატმანს თავისი სისუქნე უხიწინებსო. რა ხდება? ფატმანი არის სიყვარულით ყელთამდე სავსე ადამიანი. ფატმან ხათუნ, როგორ არის ის დახასიათებული, ყველას გვახსოვს. არ ყმაწვილი, მაგრამ მზმელი, ნაკვთად კარგი, შავგურემანი, პირმსუქანი, არ პირხმნელი, მომღერალთა და მუტრიფთა მოყვარული ღვინის მსმელი, დია ედვარ სასალუქე და საბურავ ჩასაცმელი. ეს თვითონ უნდა გაითვალისწინოს მათ, მანდამაინც ფატმანის როგორც ინდივიდის მახასიათებელი კი არ არის ცხოვრების ის წესი, რომელსაც იგი ირჩევს, არამედ ვაჭართა წრისთვის არის. საერთოდ გულანშაროს თავისი მიზიდულობა, თავისი მაგნეტიზმი აქამ ვაჭართა ქალაქს გულანშაროს. რასაკვირველია, თავისი ზადი მასაც აქვს. ამა ქალაქსა წესია, დღეს ამას ნავროზობასა, არცავინ ვაჭრობს ვაჭარი, არცავინ წავა გზობასა, ყველანი ერთად დავიწყებთ კაზმასა ლამაზობასა, დიდ საშეიქმენ მეფენი პურობა დარბაზობასა. ესეთი ქალაქი არის. ჩვენ დიდ ვაჭართა ზედა გვაც დარბას მირთმევა ზღვენისა, მათ საბოძური საბოძება მართებთ წესისა ჩვენისა, ათ დღემდის ისმის ყოველგნით ხმაწინწილისა, ებნისა, მოედანს მღერა, ბურთობა, დგრიალი ცხენთადგენისა, ჯერ როგორი მღერად წყობა არის დგრიალი ცხენთადგენისა. ასე არის აღწერილი ეს ქალაქი. დღემოზო მოვიდა ნავროზობა, ფატმანი ბრძანებს, დედოფალსა ზღვენი ზღვენით, მათ ჩვენ მივართვით, მათ გვიბოძეს, ავავსენით, ავივსენით. მოლედ ეს ქალაქი დახატულია, როგორც ერთგვარი კუნძული სიამოვნებისა. მაგრამ სიამოვნებაც არის და სიამოვნებაც არის რაინდული ეტიკეტი, რაინდული წყობა, რაინდული არა მარტო ესთეტიკა, არამედ ეთიკა გულანშაროსთვის შედარებით უცხოა. ცოტა ვულგარულადაც ამეთყველებს ფატმანს და ესეც იმისათვის, რომ ცოცხლად დახატოს. ჭაშნაგირზე რას ამბობს გაიხსენეთ, მე ვიყავი მისი ნეზვი, იგი იყო ჩემი ვაცი, კაცსა დახურის სუმდაბლობა და დიაცსა ბოზი ნაცი. შოთა არ ერიდება ხანდახან მაგარ-მაგარი სიტყვების ხმარებას. ნესტანს გახსოვთ მამიდამისი, როგორ დაძვალსა და რბილს გაუერთიანებს და როგორ გალანძღავს როსკიპო, ბოზოდიაცო, საქმრო რად მოაკვლევინე. მხატვრულ ფუნქციას ასრულებს ფატმანის ეგრეთ წოდებული
ვულგარული მეტყველებაც, მაგრამ ამ ვულგარული მეტყველების გვერდით. Იმის გვერდით, რომ ფატმანი არ არის ერთგული ცოლქმრული ურთიერთობისა და ოჯახისა, მით არ ჯერ ვარ, ქმარსა ჩემსა, მჭელი არის და თვალად ნასი. ეს კი არ არის ფატმანისთვის გადამწყვეტი და მთავარი. გადამწყვეტი და მთავარი ის არის, რომ მჭლე და ნასი უსენი, მისი ქმარი არის სულიერად. ეს ვაჭარი არის ცუნდრუკა. სხვადასხვის ღვინისმსვლელი, ვაჭარმა ღვინო არ დადალიოს, ანგარიშთან აქვს საქმე მას. მაგრამ რას თავარია, ეს არის პირის გამტეხი, ფიცის გამტეხი. ენდო ცოლი, სხვა გზა არ ქონდა, სახში ინახავდა გამოქცეულ ნესტანს, სხვა გზა არ ქონდა, უნდა გაემხილა ქრისტეს, ფიცი ჩამოართვა, არ გაამხილო, ისე რომ ყავს სახში მისგანვე დახსნილი ტყვეობისგან ნესტანი. ფიცი მისა, ყველაფერი დაიფიცა, მაგრამ პირველსავე შემთხვევაში, როდესაც მეფე სიახლა და ღვინო დალია, ისი აცუნდრუკდა უსენი, რომ ეს აიდუმლო გაამხილა, და ფატმანს წახვარეს მისი უკვე შვილსავით შეყვარებული ნესტანი და წარუდგინეს მეფეს. ამიტომაც ახლა შეიძლება არც ამის მომხრევა, რომ ადამიანმა ამის მიხედვით თვითონ როგორ აფასებს ქრის აქციელს, თავისი ზნეობრივი ნაბიჯები გადადგას. არა, როცა ქალი პატიოსანია, წესერია, მაშინ მას ვერ აცდუნებს, ვერც ჭაშნაგირი და ვერც ვერავინ, რომ უღალატოს ხმარს. აქ თავისი ნებით ჭაშნაგირს გაუმხილეს, ერთმანეთს გაუმხილეს სიყვარული, მაგრამ ეს სიყვარული არ იყო, ეს იყო ერზაც სიყვარული. ეს იყო მხოლოდ სწორედ ის სიზვა, რომლის შესახებაც შესავალში აქვს ნათქვამი რუსელს. იგი სხვა მიჯნურობაზე რო საწერს და სიზვა სხვა, შუავდეს დიდი მზღვარი. ფატმანი ისიძვებდა, მრუშობდა ჭაშნაგირთან. ჭაშნაგირმაც მიიღო აქ, შეიძლება ბევრს ეგონოს, რომ ავთანდილმა ცოდვა ჩაიდინა, როცა უდანაშაულო მის წინაშე დანაშაულის არ ქონე კაცი მოკლა, მაგრამ აქაც გთხოვთ, უფრო ღრმად ჩაუფიქრდეთ, ავთანდილი სწორია, ავთანდილი სწორად იქცევა, რისი ღირსიც იყო ჭაშნაგირი, ის მიაგო სწორედ მას. ფატმანი არის მეთქი ყელთამდე სიყვარულით სავსე ქალი. ერთი ნახვით, აი როგორც კი ზღვიდან მოაყენეს ნავი და კიდობნიდან ქალი გადმოსხეს ორთა, ქაჩთა, შავთა, ამ ქალმა, ამ ქალის სილამაზემ, შინაგანმა სილამაზემ და რასაკვირველია გარეგნულმა ეშხმა და სილამაზემ განათა მთელი ეს მხარე. და პირველივე შორიდანვე დანახული ნესტანი შეუყვარდა ფატმას. ნესტანის გულისათვის სასიკვდილო რისკზე მიდის. ბევრი არ გააკეთებდა, სასწორის სპინაზე შეაგდო თავისი კეთილდღეობა, ოჯახის კეთილდღეობა. იმიტომ რომ სიყვარული ამოძრავებს მას, ამ შემთხვევაში ნესტანის მიმართ სიყვარული. და მერე, როდესაც ყველაფერი კეთილად დავრდება და ნესტანს იპოვნიან და ფატმანს გაუვლიან და ანახებენ ნესტანს, მაშინაც ფატმანი ასეთ რამეს ბრძანებს: ვცან სიკეთე კეთილისა. ესე იგი, კეთილი რო ხანგრძლივი არის და ბოროტი ხანმოკლე, აი ის ცნო მან. ხშირად უპირისპირებდნენ ძველად განსაკუთრებით, ახლა ასეთი სქემატური აზროვნება, რომ იტყვიან ყამლგასულია. ხშირად უპირისპირებდნენ ასმათს, აი ასმათი არის მეგობრობის განსახიერება, ფატმანი კი არის მსუბუქობაქცევის კურტიზანი ქალი. არ შეგეშალოთ, ასმათი და ფატმანი სულიერ ჭრილში, მეგობრობასთან დაკავშირებით, სიყვარულთან დაკავშირებით, უფრო ერთმანეთის დები არიან, ვიდრე ერთმანეთის მოწინააღმდეგეები. ასმათი ხო სიბრძნით სავსე ქალია, არამარტო ერთგულებით, არამარტო სიკეთით სავსე ქალი, თავგანწირული, შეწირული თავის
აღზრდილ სანუნესტანსა და მის საქმროს შეწირული ქალი ბოლომდე რო არ მიატოვა. თავიდან ბოლომდე რო აღდა მას. აი ასეთი ქალბატონი გახლდათ, აი მის გვერდშია ფატმანი ამ თვალსაზრისით დასახენებელი. მაგრამ არის სხვა სფეროც, სადაც ასმათი მისაბაძია თანამედროვე ქალებისთვის. უწესიერესი, უპატიოსნესი ქალი არის და ასეც უზღავენ სამაგეროს. სამეფოსცა ერთსა, მეშვიდეცსა დაქსვა მზედაო და გმსახურებდე ტკბილი ტკბილსა. ეუნება მას სტარიელი. თინათინზე და ნესტანზეც რო ორი-ოც სიტყვა არ თქვათ, ესენი არიან წამყვანი გმირები, იდეალური გმირები ვეფხისტყაოსნისა. ძალიან ჰგვანან ერთმანეთს, გარეგნობიდან დაწყებული, სულიერი სამყაროდ დამთავრებული, მაგრამ ნესტან დარეჯანი რთული ხასიათის პიროვნებაა. ადვილი არც თინათინის ხასიათია. ბევრ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვან გადამჭრელ ნაბიჯებს იღებს. მან ფაქტიურად შეაგულიანა, მოუწონა საქციელი ავთანდილს, დაბრუნებულ ავთანდილს და შენ არ გატეხვა კარგი გჭირს ზენარისა, ფისისა, შობს გასრულება სიტყვისა, მტკიცისა ეუნება და ამით ფაქტიურად მისგან, ხელმწიფისაგან, იგი სანქცია მიღებულია, რომ წავიდეს საძებნელად. ეს როსტევანთან აქ მან მას პრობლემები წასვლის თაობაზე. აი ასეთი თინათინისგან წაგულიანებული არის ამ საქმეზე. ხოლო რაც შეეხება ნესტანს, ნესტანი წარმართავს მთელ იმ ინტრიგას, რაზედაც არის აგებული ვეფხისტყაოსანი. 12 წლის გოგო დაიმახსოვრეთ. 12 წლის არის ამ დროს. 17 წლის არის ტარიელი და მისი გეგმით ხდება ხვარაზმშასძის მკვლელობა და შემდგომ განვითარებული მოვლენები. აი ეს არის პიროვნება. მერე მისი არაჩვეულებრივი წერილი, უსტარი, საყვარელთანამიწერილი ქართულ ლიტერატურაში მსგავსი რამ ისევ ვეფხისტყაოსანში თუ მოიძებნება. ვეფხისტყაოსნის ქალები მისაბაძნი სანიმუშონი არიან. ეს იმას არნიშნავს, რომ ისინი მოარული გამრავლების ტაბულები არიან. თავთავიანთი, შეიძლება ზადი, ნაკლი, ცოდვა, ამ უნაკლო ადამიანი ადამიანიც აღარ არის. ამიტომ ეს ცოცხალი ტიპები ცოცხლადვე დავინახოთ, აღვიქვათ და შევაფასოთ. დღეს ამით დავამთავროთ მოგზაურობა ვეფხისტყაოსნის სამყაროში. შემდეგ ჩვენ ისევ გავაგრძელებთ ამ ჯადოსნური ქვეყნის მოხილვას და მემგზავრეთ ვეფხისტყაოსნის სამყაროში.